მინდა მისი მიღწევები ჩამოგითვალოთ. თბილისის ღია პირველობის ჩემპიონია ის კარატეში, საქართველოს ჩემპიონატის პრიზიორი არის უშუ სანდაში და საქართველოს ჩემპიონატის ვიცე-ჩემპიონი არის კიკბოქსინგში. ასევე მუშარაფ ქაუიამი, რომელიც ინდოეთის წარმომადგენელია, ასევე ბათუმის უშუს ღია საერთაშორისო ტურნირის ჩემპიონია, ევრაზიის პროფესიონალური სანდას ლიგის მოქმედი ჩემპიონია და ინდოეთის საუნივერსიტეტო თამაშების ვიცე-ჩემპიონი. ვნახოთ რას ცდილობდა ინდოელი სპორტსმენი, აი კარგად იცავს თავს ნამდვილად კარგად იცავს, ბექას არ ეშლება. აი მეტი ის მინდა ეხლა აქტივობა ბექასგან, აი შევიდა ხო, აი რა კარგად დაუქნია ეს რომ მოხვედრო და ძალიან ცუდ ფეხი გაუტარა ეხლა. აა და წინსვლა უსურვა მას. აი როგორი გდება მებრძოლი ლურჯ კუთხეში მუშა სამწუხაროდ ინდოელმა სპორტსმენმა გაიმარჯვა. დარწმუნებული დამარცხდა ამ ორთაბრძოლაში ჩემპიონი კიკბოქსინგში. საკმაოდ ძლიერი და გამოცდილი სპორტსმენია და სამწუხაროდ ამ ორთაბრძოლაში კი დამარცხდა, მაგრამ ბექას ყველაფერი წინა აქვს.